Snobili Russi opositionary the Otsitz Ganmalubashi, Irul Muchatra Katahia Rebuli, Gari Kasparov with Tbilisi, Shehwedrebs Ganems of Dressi Sajaro, Lexias, Europe Sakshitakitras. Hutriani visit his park of Shidag Mila Shehwedrebits, Nobel Cartel, Muchatra Captain, Gari Kasparov, Uka Gamata Shehwedresakatos University. His student of Uddamer the Saukun is geopolitical Gamma to Ebze Saubrelexi, Shemdek Saubarikit, Hobasokis regime Shizari Matarusma, Oppositionerma, Kremlin's Gakritika Darnishnerum, Sanam Putin, Helisuplebashik Neber Russets, political Russets, political Shorebashi progressi, Mosalonelli. Რუსეთი ახალ საარჩევნო ფაზაში შედის, თუმცა უნდა ითქვას, რომ არჩევნები ამ ქვეყანაში მხოლოდ ფიქცია. Ეს არის საშუალება ხელისუფლებაში მყოფი ადამიანებისთვის მაქსიმალურად გამოავლინონ საკუთარი თავი, გამოავლინონ სასურველი კანდიდატურები და ხელისუფლებაში პუტინი და მედვედევი დატოვონ. Მაგრამ ოპოზიციას აქვს დრო, რომ მობილიზაცია გაუკეთოს საზოგადოებრივ აზრს. Მთავარია ბრძოლა კორუფციულ რეჟიმთან, კონკრეტულად კი პუტინთან, რომელიც ამ თვალსაზრისით მთავარი ფიგურაა. Საქართველომ დემოკრატიული ღირებულებების დიდი გზა გაიარა. Ქვეყანაში აშკარა ეკონომიკური წინსვლა, რუსეთმა კი დემოკრატია ის გამიტარების ყველა შანსი გაუშვა. Ეს სამწუხაროა. Რაც შეეხება რუსულ-ქართულ ურთიერთობებს, ის იქამდე იქნება ჩიხში, ვიდრე პუტინი რუსეთის მმართველობაშია.